Ja, თავი მოიკალიბრო. სამიანი მახსოვრო. თავი მოიკალიბრო, გძელით მოიხსნა. ჩემთან ახლა თავი მოიკალიბრო, არ ერთმანეთს არაო. რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანს დაუძახო გოიმი? ვის დაუძახებდი გოიმს? აი ვინილ შოპში თუ არ გამომყვა ადამიანი, მაგას დაუძახებდი გოიმს. სად არ გამო? ვინილ შოპში. იმას დაუძახოდი გიტარის მაღაზიიდან რომ გამოგოგდეს იმას. მე დაუძახებდი ის ადამიანს გოიმს, ვინც ვერ უკრავს 800-მიან გიტარაზე. მე დაუძახებდი იმ ადამიანს, ვინც დრამებზე ვერ უკრავს. მე დაუძახებდი ადამიანს, ვინც იბრალებს, რომ დრამებზე უკრავს, მაგრამ ვერ უკრავს. მე დაუძახებდი იმ ადამიანს, რომელსაც მელოდიის გზნობა არ აქვს. რითმის გზნობა არ აქვს? მაქვს. არა გაქვს, ჯენიუნი არა გაქვს. შენ არ გაქვს მელოდიის გზნობა. Ja, თავი მოიკალიბრო. სამიანი მახსოვრო. თავი მოიკალიბრო, გძელით მოიხსნა. აი მოჭერა ადამიანს რა. ამას დაუძახებდი bro. ჩემთან ახლა თავი მოიკალიბრო, არ ერთმანეთს არაო. რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანს დაუძახო გოიმი? არ ვიცი. შენ იცი? წარიცი? არ ვიცი, არა ნავდა. რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანს დაუძახო გოიმი? არ შეიძლება რომ დაუძახო გოიმი. ძალიან ანუ მე ვფიქრობ რომ ბევრი ისე იძახის მაგ სიტყვას რომ მნიშვნელობას ვერც იაზრებენ და ცოტა უაზროდ იძახიან ძირითადად. არა? ხო, გეთანხმები. და აი ეს გოიმის სიტყვის აღქმა როგორი გაქვს? აი რა სიტყოდი გოიმის სიტყვაზე, როგორ წარმოგიდგენია თვითონ ეს სიტყვა, აი როგორი ადამიანი შეიძლება იყოს არ ზოგადად ხო ისე იმას ნიშნავს, მე როგორც ვიცი, იმას ნიშნავს, რომ რაღაც არასაკმარისი ფული რო აქვს თან რაღაც ეგეთ ადამიანს არ ნიშნავს? არა? ჩემი აზრით, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? აი უბრალოდ მორალურად არასწორად რო იქცევა ხოლმე, იმდენად რო წუხდები. არ ვიცი, ჩემი აზრით ეგრე არავის არ უნდა მიმართო. მართალია. რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანს დაუძახო გოიმი? ბევრი რაღაცაა და ესე ვერ მოიფიქრებდი, რა გინდა? რა სოციალური ექსპერიმენტია. სოციალური ექსპერიმენტი არ არის. თქვენი სუბიექტური აზრია უბრალოდ. თქვენი აზრი. გოიმი ბევრი რაღაცა შეიძლება რომ უცხო ადამიანს რატო უნდა უთხრათ თორე კი? რატო? თუ არ გინდათ უბრალოდ შეგიძლიათ გაიაროთ. არა. ვისაც უნდა არა, ჩემი აზრი, მე პირადად არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას და ვცდილობ რომ შეგნებულად შევაგნებინო. და არ უთხრა გოიმია, დებილია თუ რაც არის. მეტი არაფერი. აი ეგ მაინტერესებდა. მადლობა ძალიან დიდი წარმატებით. აი მაგალითად ისე რომ იქცევა თითქოს ვინმეზე მაღალი გონია თავი და რაღაცნაირად იქცევა დასცინის სხვებს და რაღაცა რა. აი მაგ შემთხვევაში და თავი დიდი ვინმე რო გონია და რო ამპარტავნობს და რო დასცინის ვიღაცა აბულინგებს ეგ არის გოიმობა ჩემი აზრით.